რადეც მობილო. აუშვი ეკამეჩები, ცოდონი არის. შენ რა ჩვენი ფეხები გინდა? თვითონ რომ არ ვარგიხარ შენი ფეხები ვისთვის ის მაგნისია? კამეჩები ცოდონი არიან მეთქი. მეიანი არა ხარ? ვიგიტყვია საცოდაობი წნელი თურემზე. შიმშილით ფერდები ჩასვივნიათ. მაშა რა და თავზეც დავისვამდი? აი, მე ვიცი დაისწავდი მაქეციან თავზე ბერს კიდ მოსწოვნი. გაგეშვი. ისიტი კი პამარა ხარ დამეხსე. შენ შენს რა საოტანი ხარ? შენცადე დადი მეთქი თორემ. თუ დიზამადებ. მე რა ნახავ შენ შენ